მზიურის განახლებულ ქალაქში ბავშვთათვის თუ საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით გაიმართა მზის ფესტივალი, რომელშიც მონაწილეობას იღებს ქრისტიანული არასამთავრობო ორგანიზაცია სინათლის თაობა. მათ შექმნეს უმშვენიერესი სიყვარულის სამეფო. მოდით ვიმოგზაუროთ ამ მშვენიერ გარემოში. Ჩვენი დღევანდელი მთავარი მესეჯი იყო სიყვარული, იმიტომ რომ დღეს ჩვენ მსოფლიოს სიყვარული გვაკლია და სიყვარული გვჭირდება. ჩვენ ავაშენებთ მზიურის პარკში სიყვარულის სამეფო. დღევანდელ დღეს ბავშვთათვის დღეს 400-მდე ბავშვმა მიიღო ჩვენს ესტაფეტებში მონაწილეობა. წელს ჩვენი პირველი თანამშრომლობის წელია მზის ფესტივალთან. Ჩვენ ძალიან გაგვიხარდა, როდესაც შემოგთავაზა თანამშრომლობა ორგანიზატორმა ანა გოგუაძემ. Ჩვენი მთავარი პრიორიტეტი სინათლის თაობის იყო ის, რომ ჩვენი ქრისტიანული ფასეულობები შევახსენოთ ჩვენს გარშემო მყოფებს. Ჩვენი ფესტივალი უკვე 10 წელია ტარდება მზიურში და მასში ჩართვა ყველა შეუძლია, როგორც გამოფენებით, ასევე საკუთარი იდეების განხორციელება. მთავარია მქონდეს სურვილი, რომ ამ დღეს მზიურში მოხვიდე და ჩვენთან ერთად, ასე ვთქვათ, ჩაერთო საორგანიზაციო საკითხებში, რაც გულისხმობს იმას, რომ ერთობლივად შეიქმნას ის გასართობი პროგრამა, რომელიც მთელი წლის მანძილზე არის მზიურში. სინათლის თაობასთან მოხდა ეს სპონტანური თანამშრომლობა, გამიკავშირდა მათი კოორდინატორი და გამაცნო, რომ ჰქონდათ სურვილი ამ ღონისძიებაში ჩართვის. ბუნებრივია, ჩვენ დავთანხმდით, იმიტომ რომ ეს ღონისძიება არის გახსნილი ყველასთვის და მიუხედავად იმისა, პირველი თანამშრომლობა ჩვენ ერთობლივი ყველა დამსწრე აქ აღნიშნავს იმას, რომ ის ლოკაცია, რომელიც თქვენ აიღეთ, არის ძალიან საინტერესო, მრავალფეროვანი და ყველა ასე ვთქვათ აღფრთოვანებით აღნიშნავს ამ თქვენი პროექტის აქტივობის შესახებ. მივესალმები ყველა ბავშვს, ვულოცავ დღევანდელ დღეს, ყველა მშობელს. ჩვენ ვართ ახალგაზრდული მოძრაობა სინათლის თაობა. ეს მოძრაობა ქრისტიანულ ფასეულობებზე არის აგებული. ქრისტიანული ფასეულობა, ეს არის სიყვარული პირველ რიგში და დღევანდელ დღეს მზიურის პარკში გავაკეთეთ სიყვარულის ქალაქი. თქვენ ხედავთ, რომ ბავშვები ძალიან ერთობიან, ძალიან ლამაზი გარემოა და სინათლის თაობა შეეცადა, რომ დღევანდელ დღეს ბავშვებში ჩათესოს ეს მთავარი ფასეულობა, რომელიც არის სიყვარული. ძალიან კარგია, მე მომწონს, კარგი სტამბები დაგვრჩა, ანუ კარგი გასართობებია. თან ყველაფერი აზარტული თამაშებია და კარგია. ძალიან კარგად მომეწონა, ეს დღე არის ძალიან კარგი ჩემთვის და მხიარული. ესეთი დღე არ ვინახავს არსად. მე სასიყვარულს ვხედავ და ყველას ვუხარი.